საღამო მშვიდობის. დღევანდელი გადაცემის გმირი საქართველოს თურქეთის საზღვარზე მაღალმთიან სოფელ სარფში ცხოვრობს. ლილი აბდულიში ლაზური სიმღერების უბადლო შემსრულებელი და შემგროვებელია. წლებია მეზობელი ქვეყნის სოფლებში უძველეს ლაზურ სიმღერებს აგროვებს და სოფელში თაობებს გადასცემს. აჭარის ბევრ ფოლკლორულ ანსამბლს ასწავლა ლაზური სიმღერა და ახლა პატარებს სრულიად უანგაროდ სახლში ამზადებს. თვითნასწავლი ხელოვანის შესრულებული სიმღერები არაერთმა უცხოელმა ფოლკლორისტმა ჩაიწერა. მოკლედ, მოდით ერთად ნახოთ უძველესი ლაზური სიმღერების შემგროვებლის ლილი აბდულიშის ისტორია იმედის გმირებში. საქართველოს თურქეთის საზღვრის ერთ ლამაზ სოფელ სარფში ვცხოვრობ. ლაზი ვარ. ბავშვებიდან ლაზურად ლაპარაკობ. ამ სოფელში ყველა რაღაცას აკეთებს და მეც გადავწყვიტე, რომ შემენარჩუნებინა აი ლაზური სიმღერები. ოჯახი ტრადიციულად მამაც ლაზურად მღეროდა, საერთოდ უნიკალური შემსრულებელი იყო ლაზური სიმღერების. ამიტომ მე გადავწყვიტე ლაზური სიმღერები შემექმნა. იმისთვის, რომ ლაზური სიმღერები კარგად საფუძვლიანად ცოდნოდა, ამიტომ თურქეთის სოფლებში, ლაზურ სოფლებში, რა თქმა უნდა, დაიწყე სიარული და მოხუცი ხალხისგან ვიწერდი ლაზურ სიმღერებს. მაშინ ისეთ დრო იყო, ტელეფონებიც არ იყო და ამიტომ ტვინში ვიბეჭდავდი, ტექსტებს წერდი. მერე გადმომქონდა ჩვენსკენ, გადავაკეთებდი და ამის შემდეგ დაიწყე ლაზური სიმღერების შესწავლა და ამიტომ დაიწყე ბავშვების შეგროვება. ჯერ მოზარდებში დაიწყე. და სახელიც მათ შეარჩეს, კოლხა დაარქვეს. პირველად ძალიან გამიჭიდა, მაგრამ შემდგომ თვითონაც კარგად შეისწავლენ, მეც ფიქრობდი, რომ მე ვიფიქრე, რომ ეს ბავშვები დაამთავრებენ სკოლას, წავლენ უმაღლესში. ამისათვის გადავწყვიტე პატარებიც ამეყვანა. და დაიწყე პატარა ბავშვების შეგროვება. ბავშვებსაც უხარიათ ჩემთან მოსვლა, სიმღერების შესწავლა. შემდეგ ვფიქრე, მოდი ახლა სცენას შევაჩვე მეთქი და სოფელში რაც როგონიზება ტარდებოდა. გამყავდა ჩემი ბავშვები, მე რაიონის კულტურის სახლში დამყავდა. კოლხა, ჯგუფი კოლხა არდგენზეც ვიყავით მიწვეული. ასე რომ სცენას მივაჩვი, აღარნიად ვიმილობდნენ ხოლმე. ახლა ვფიქრობ, რომ გავზარდო ჯგუფი. და ამისათვის ძალას და ენერგიას არ დავიშურებ. ძალიან მიყვარს მათთან მუშაობა. მე ამას ყველაფერს იმისთვის ვაკეთებ, რომ ლაზური ფოლკლორი არ დაიკარგოს. რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, როცა მთელი სოფელი ლაზურად მღერის, მაგრამ მაინც გავა დრო, შეიძლება დაიკარგოს. ამიტომ ბავშვებს თაობიდან თაობას გადავცემ, რომ შევინარჩუნოთ ლაზური, ისედაც პატარა ვართ, ერთი სოფელი ვარ საქართველოს დარჩენილი. სხვაგან ლაზები ყველა იქეთ ცხოვრობს და ამიტომ მინდა, რომ შევინარჩუნოთ ლაზური სიმღერა, ლაზური ფოლკლორი. და ამისთვის ენერგიას არ დავიშურებ და გავაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩემ სოფელში დარჩეს ეს ლაზური სიმღერა სამუდამოდ. ნანი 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 გოგიხტას ნანასკა და მნიშვნელოვანია ლილის მოღვაწეობა ამ კუთხით. ლილი
ბავშვობიდანვე აგროვებს ამ სიმღერებს, ახალგაზრდობიდანვე ყველა ლაზურ ფოლკლორს, რაც ძველებიდან, წინაპრებიდან იყო ნამღერი, ლილისგან გაგრძელდა. ლილიმ ბევრი ლაზური სიმღერა იმღერა, ბევრჯერ წაიღეს საზოგადოებრივ ცხოვრებმა ქართველებმა, ჩაიწერეს მისი სიმღერები. ლილი კვლავ აგრძელებს ამ ფოლკლორის შეგროვებას და ცდილობს არ დაკარგოს და ბავშვებსაც ასწავლის, ახალგაზრდებს ასწავლის. ჰყავს ორი თაობა, საშუალო და უმცროსი თაობა, რომლებსაც გადასცემს ხოლმე აი ამ ლაზური ფოლკლორის ძვირფას ნიმუშებს და თვითონაც აგროვებს და არ კარგავს. რამდენიმე ჩემ ლექსზე რამდენი სიმღერა დაუწერია, მას თვითონ შეუქმნია ლაზურ მელოდიაზე. მას შეიძლება უწოდოთ ლაზური ხალხური სიმღერების შემგროვებელი. ის არ აგროვებს ლექსებს, ქართულ ფოლკლორს ლექსებს, ის ამ მელოდიებს აგროვებს, იმიტომ რომ თვითონ არის ამ მელოდიების შემნახავი და გამგრძელებელი მამამისიდან და ალბათ წინაპრებიდანაც. ის აგროვებს ლაზურ მუსიკას, ხალხურ მუსიკას, ხალხურ ხმოვანებას. აი ამის შემგროვებელია ლილი აბდულიშვილი. რაც კულტურის ცენტრის ხელმძღვანელობ და რაც თავი მახსოვს, მუნიციპალიტეტის ფარგლებში არ ჩატარებული აღონისება ისე, სადაც ძირითადად აქტიურად ჩართული არ იყოს კულტურის ცენტრთან არსებული ანსამბლი 10 წელი. ეს ქალბატონიც ლილი აბდულიშვილიც ამ ანსამბლის ერთ-ერთი აქტიური წევრი არის. ეს ანსამბლში შემოვიდა 2010 წელს, რამაც ძალიან დიდად მნიშვნელოვნად იმოქმედა ანსამბლის რეპერტუარის გაძლიერებაზე. ბევრი ლაზური სიმღერა მოიტანა, ბევრი შეასწავლა ჩვენებს, ხან გოგოებთან მუშაობს, ხან ბიჭებთან, ყველას ასწავლის. მინდა აღნიშნო, რომ ეს ქალბატონი განსაკუთრებული არის იმითი, რომ ის თვითონაც წერს, თვითონ თავის ტექსტებზე წერს სიმღერას, ამუშავებს, მოახს, ასწავლის ამ ჩვენ ანსამბლის წევრებს და საბოლოოდ მინდა ვთქვა, რომ ეს ძალიან დიდ როლს ასრულებს ლაზური ფოლკლორის პოპულარიზაციას, შენახვაზე და პოპულარიზაციაზე. პატარა, პატარა გოგო, სადაური ხარ, ძალიან საყვარელი ხარ. წულუბოზო სონირე, დიდო ყოროფონირე, თოლეფეშენ ბელირე, თვალებიდან გეტყობა, რომ ძალიან ჭკვიანი ხარო. დაიწყე. წულუბოზო სონირე, რა ფოლკლორული ანსამბლი 10 წელი უკვე წლები არსებობს. მოგესწრებათ, ეს ხელაჩაურის მუნიციპალიტეტშია და ლაზეთი ჩვენთან შემოდის, ასე ვთქვათ, მაგრამ სამწუხარო არ ყავდა ადამიანი, რომელიც ლაზურ სიმღერას გვასწავლიდა. ბევრი ვიფიქრეთ, ცოტა ვიფიქრეთ, ეს არჩევანი ლილი აბდულიშვილს შევაჩერეთ, იმიტომ მას გენეტიკურად მოსკამდა, ასე ვთქვათ, სიმღერა. ვიცოდით მისი ძალიან კარგი მონაცემების შესახებ და რაღაცა მოვიფიქრეთ, რომ მოგვეყვანა ეს ადამიანი ანსამბლში, თუმცა ცოტა რთულად დასათანხმებელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა გარკვეული პრობლემა, რომლებიც ჩვენ მართლა არ ვიცოდით. და ბევრი ფიქრის შემდეგ და თხოვნის შემდეგ დავითანხმეთ. ახლა მუსიკა მოგეხსენებათ, რომ სულის ამოძახილია და თუ არ იცი ლაზური ენა და არ გესმის ენა, როგორ შეიძლება იმღერო ადამიანმა. ამიტომ ლილი, ესე იგი, თავდაუზოგავად დღედაღამ მოაქვს ტექსტი, მოაქვს სიმღერა,
გვიხსნის ყოველ სიტყვას, ყოველ რა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ არის გარკვეული სიტყვა, რომელსაც სხვა კონტექსტში სხვანაირი მნიშვნელობა აქვს, ამიტომ ესე საგულდაგულოდ ვთქვით, რომ როგორღაც შეგვასწავლოს ლაზური სიმღერა, არა მარტო სიმღერა, აქედან გამომდინარე თავისთავად სიტყვებიც და ენაც. და ლილი დადიოდა თურქეთში, თურქეთის ლაზეთში და იქ უამრავი სიმღერა აქვს მოპოვებული, ამიტომ რაც კი მოიპოვა ეს სიმღერები, თითქმის ყველა გვასწავლა. შემდეგ იყო ესეთი პროექტი, მე რა ვიფიქრეთ უпростоრად ანსამბლის წევრებმა, რომ მოდი რაღაც შევქნათ, რაღაც დავტოვოთ, იმიტომ რომ მარტო დიდები ხო არ ვიმღერეთ, ცხოვრება გრძელდება, რაღაცა თაობიდან თაობას გადაეცემა და ერთხელ ისე უბრალოდ ვისაუბრეთ, რომ გაგვეკეთებია რაღაც ანსამბლები. ლილი წავიდა, მოვიდა მეორე რეპეტიციაზე, გითხრა, იცი რა, მე უკვე დავიწყეო. ცოტა გამიკვირდა, იმიტომ რომ ჩვენ ეს ჰქონდა უბრალოდ მონახაზი, ესე მე პროექტი არც ჰქონდა დაწერილი არაფერი და გამიკვირდა, რომ ლილის უკვე მუშაობა დაეწყო. იმდენად უნდა ამ ადამიანს და მისთვის ალბათ ეს სიმღერა და ეს ფუსფუსი არის, არ ვიცი, რაღაც სხვა სამყარო. ლილი აბდულიში ლაზური სიმღერების უბადლო შემსრულებელია. ქალბატონი თვითონ წერს მუსიკას, თვითონ ადგენს ტექსტებს და რაც მთავარია, სასიმღერო ტექსტებში თითქმის ლექსიკა ლაზურია. ეს ქალბატონი დადის და აგროვებს ლაზური სიმღერებს, სიმღერების მოტივებს. ეს ძალიან მისასალმებელია და ძალიან კარგია, იმდენად რამდენადაც ლაზური სიტყვა არ გვტება, ლაზური სიმღერა არ მოგვტება და ის თაობიდან თაობას გადაეცემა ხოლმე. ამ თვალსაზრისით მისი შემოქმედება, სასიმღერო შემოქმედება, რა თქმა უნდა, ძალიან ხელშეუწყობს ლაზური კულტურის, საერთოდ ქართული კულტურის ისტორიის შესწავლას და მის განვითარებას. მე როგორც ასეთი კულტურის მუშაკი, როგორც რაღაც ახთომოვანებული ვარ ამ ადამიანით, ჯერ მისი უანგარო სიყვარულით თავისი ხელოვნებისადმი, აი ის მე ვიტყვი, ეს არის ნამდვილი ხელოვანი, რომელიც სხვა ფერზე არ ფიქრობს, холод მისთვის არის მუსიკა, მისთვის არის ის ძველი ტრადიციები და რაც მთავარია, ლაზური სიმღერები. ლილის დღეს არ დაუწყე, ეს ბავშვობიდან მომღეროდა. შემდეგ აი ქვეყანა როცა აირია, მაშინაც აგრძელებდა ლილი თავის საქმიანობას და რაც მთავარია, სარფი ლაზეთის ერთი ნაწილი არის, სარფი ამ საქართველოს კუთხეს დარჩენილი ძირითადი ლაზეთი იქითა და რა თქმა უნდა ბევრ სიახლეს და ბევრ სიმღერებს ნახავდა ლილი იქით. ამიტომ ერთი მარცვალიც კი არ დაუკარგია. ის რაც იყო ძველი სიმღერებიდან, ის აკრიფა, შემოიღეთანა, დაამღერა, როგორცა დაამუშავა, მუსიკალურად დაამუშავა. ჩვენ სოფელ სარფში ვცხოვრობთ, ვართ ლაზები, გვაქვს ლაზური ოჯახი, ბავშვები საუბრობენ ლაზურად, ოჯახში ვსაუბრობთ ლაზურად ყველანი და ჩვენი მიზანია, რომ გავაგრძელოთ ტრადიციულად, არ დავკარგოთ ლაზური ენა, გადავცეთ თაობიდან თაობას. ამ სოფელში ამ ტრადიციებს აგრძელებს ლილი აბდულიში. თვითნასწავლი პედაგოგია, ბავშვებს ამეცადინებს უანგაროდ და მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემი შვილი მღერის მასთან სწავლობს. ბოლო რამოდენიმე წელია ამეცადინებს ბავშვებს, ასწავლის ლაზურ სიმღერებს. მან გამოზარდა თაობები, ყავს დიდი ბავშვებიც, მოსწავლეები, ასევე პატარები, რომლებიც გაყავს კონცერტზე, ასწავლის უანგაროდ ლაზურ სიმღერებს, გადასცემს თაობიდან თაობას. ჩვენ ბედნიერი ვართ,
აქ მცხოვრებნი, რომ სოფელ სარბში არის ასეთი ქალბატონი, რომელიც უანგაროდ ემსახურება სოფელს და ამ ტრადიციებს არივიწყებს. მე გამიხარდა, როცა გავიგერო ლილი ასწავლიდა ბავშვებს ლაზურ სიმღერებს. წავიყვანე ჩემი შვილები და უფროსი გოგო აღზარდა მან. მიხარია ძალიან, რომ ლაზურ სიმღერებს სწავლობენ და ჩვენ შვილებს არეკარგებათ ეს ენა. მას ხშირად ღონისძიებებზე დაყავს ბავშვები. ჩვენც დაუყვებით მშობლები. ჩემ შვილებს ძალიან უყვარს ლილი მასწავლებელი. ის როცა ყვირაში ორჯერ მიდიან სამეცადინოდ, როცა მიდიან ძალიან უხარიათ და ძალიან უყვართ ორივეს. ქალბატონი ლილი უკვეწლებია საკუთარ სახლში ამეცადინებს ბავშვებს. უანგაროდ, ის ძალიან პატივცემს ჩვენ შვილებს, ძალიან უყვართ. ეხლა ახალად ამზადებთ ახალ კონცერტისთვის და ჩვენს გვერდში ვუდგივართ ქალბატონ ლილის. ქალბატონი ლილი აბდულიში არის ძალიან კარგი ადამიანი. ქალბატონი ლილი ასწავლის ლაზურ სიმღერებს. არა მარტო სარბში, არამედ ხელვაჩაურში და სხვა რეგიონებშიც. ქალბატონი ლილი მუშაობს უანგაროდ, რაც თავარია. მან რო აი ეს ჩვენამდე მოიტანოს, ან თუნდაც აი ამ ჩვენ ხელვაჩაურის კლუბში, ანუ კულტურის ცენტრში, მან უნდა გამოიაროს ორი სოფელი, დაახლოებით 45 კილომეტრი ცალი მხარე. უნდა გამოიაროს და ამას აკეთებს იმისთვის კი არა, რომ რაღაცას იღებს მან უკან მაგითი. უბრალოდ არის ძალიან დიდი პატრიოტი ადამიანი და აი მოსწონს და უყვარს თავისი პროფესია, თავისი ხელოვნება. ასეთი იყო სხვათაშორის მამამისიც და აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ და ძალიან გვიხარია, რომ ქალბატონი ლილი არის ჩვენთან დღესდღეობით, ჩვენ ანსამბლში მოღვაწეობს, ანსამბლ ათძალში და ჩვენ სხვათაშორის ძალიან ბევრი სიმღერა შევისწავლეთ ქალბატონი ლილისგან ლაზურები, რითაც ძალიან კმაყოფილები ვართ და რითაც უფრო დაფასებულები ვართ ჩვენ. მე ჩემი ცხოვრება მთლიანად ლაზურ ფოლკლორს დაუთმე. ალბათ ეს გენეტიკურად მომყვა, იმიტომ რომ мама, მამისმა, papa ყველა ლაზურ სიმღერას მღეროდა. და ალბათ ფიქრობ საუკუნეები გავა წლები და თუ კი ოდესმე ჩემ სოფელში ლაზურ სიმღერას იმღერებენ, ცოტა მაინც ალბათ ჩემი წვლილი იქნება ამ საქმეში. მე ბედნიერია რომ ამ სოფელში ძველ ლაზურ სიმღერებს თაობები მღერია და დარჩენი ცხოვრებასაც ნამდვილად ვიცი რომ ამ საქმეს მოვახმარ, ჩემ საყვალე საქმეს. და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ საქართველოს-თურქეთის საზღვრის ამ ლამაზ სოფელში ისმოდეს ლაზური სიმღერა, ლაზური ნანა.